როგორც უკვე დავაანონსეთ, ჩვენ სიუჟეტიდან შეიტყოთ, იცვლება ვარსკვლავის მინიჭების წესები, ასევე მისი დიზაინი. ამ სიახლეზე ჩვენი დილი სტუმარი კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ბატონი ნიკა რურუა, რომელიც უკვე სტუდიაშია შემოგვერთდა. პირველ რიგში უღრმა სიმადლობა ნიკა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ ნაწილობრივ შევიტყვეთ ამ სიახლეების შესახებ ჩვენმა მაყურებელმა შეიტყო, მაგრამ უფრო დაწვრილებით რომ ვთქვათ, უკვე 10 წელია ამის ტრადიცია არსებობს პრინციპში, 45 მოღვაწე არსებობს საქართველოში, ვისი სახელობის ვარსკვლავიც გაიხსნა. როგორი იქნება ახალი ვარსკვლავი, რომელიც პირველად თვალ ფრიდონ სულაბერძის სახელზე უნდა გაიხსნას? დღამშვიდობისა. პირველ რიგში ვარსკვლავი იქნება ვარსკვლავი. ვარსკვლავი ნიშნავს გეომეტრიულ კონკრეტული ფორმის, კონკრეტული კონტურების მქონე ასეთ ობიექტს, ფიგურას, რომელიც რამდენიმე ნაირი არსებობს, მაგრამ ამ შემთხვევაში ყოველთვის მსოფლიო პრაქტიკა არის, რომ იყენებენ ვარსკვლავს, რომელიც ბევრჯერ გვინახავს, იქნება ეს ევროპა, იქნება ეს შეერთებული შტატები, იქნება ეს ჩინეთი, კანადა, თუ თქვათ ბისმერი სხვა ქვეყანა. აქამდე საქართველოში ჰქონდა, ასე ვთქვათ, შედარებით ეგზოტიკური ფორმის ვარსკვლავი, რომელსაც კლასიკური ფორმა მიიღო. ეხლა მიიღო კლასიკური ფორმა და რაც თავარია, გავს თავის ყველა უცხოელ კოლეგას, იმიტომ რომ ცნობადობა ამ ვარსკვლავისა უნდა იყოს არა ლოკალური, არამედ გლობალური. ადამიანი, ვინც იღებს ვარსკვლავს, ის არის ვარსკვლავი თვითონ არა ლოკალური მნიშვნელობის. ასე რომ, როგორც ადგილობრივ მაცხოვრებელს, ისე ნებისმიერ სტუმარს უნდა შეეძლოს იდენტიფიცირება იმ სიმბოლოსთან, რომელსაც ხედავს. ეს არის ვარსკვლავი, ისეთი როგორც არის მთელ მსოფლიოში ლამაზი, აპრობირებული, ცნობადი, და სწორედ ასეთით შეიცვლება ის იმ შეწინამორბედი, რომელიც აქამდე უკვე 10 წელია გვაქვს. გვაქვს, აი ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს პრინციპში უფრო ახლოდანაც ვაჩვენოთ ცნობილი ვარსკვლავები, როგორ გამოიყურებენ, ასე ვთქვა, და კადრში იყო კიდეც ბატონ ფრიდონ სულაბერძის ვარსკვლავი, რომელიც უკვე ხვალ გაიხსნება. გარდა დიზაინისა შეიცვალა მინიჭების წესიც, როგორც ცნობილი გახდა, ანუ ეს არ იქნება რაღაც ერთპიროვნული გადაწყვეტილება, ანუ იქნება რაღაც კომისიასა და სამინისტროს შორის მოლაპარაკებული გადაწყვეტილება, რა პრინციპით შეერჩა? უფრო ფრთხილი იქნება შერჩევის პროცედურა, იმიტომ რომ არ მოხდეს, ვთქვათ, ამ ჯილდოს, ამ